მე საქართველოს არ არის ის რაც უნდა იყოს. ეხლა კიდე კიდევ იმეორე. დღეს საქართველოსი მონიერი ხალხი მოჭარია და გარეთ არის. და პარლამენტში შეკრებილია ბრბო. აი ეს არის. აი ამიტომ მოვედი აქ. რაც ამათმა განიზრახეს, ყველაფერი გაიტანეს. არჯობია კონკრეტულ სოციალური მოთხოვნა გონდეს? მივიდეთ ბატონო, ასე გავყვეთ. სხვა რაღაცას გეკითხები. არჯობია თქო? არჯობია, არა, ჯერია მამული სარწმუნოა. რასი ბიძურე შეატყვეთ ჩვენ 27 სექტემბერში ხალხი უნდა გამოდიოს ქუჩაში. რასი ბიძურე დაინახა ქუჩაში. აი ბუდიში მომითხოვია და აქციის მოწყობა როდის მერე გახდა სიბიძურე. გამეცით არა არა ბატონო თქვენი პოზიცია გამოგეხადოთ სხვა ფორმით როგორ უამრავი საშუალება არის კი ერთი მითხარი იგივე ტელევიზიის გამოთქვა თქვენ გაქვთ ამის საშუალება პირდაპირ ეთერში თქვენ და ვერც ვერავინ ვერ ამიგრძალავთ მე როგორ უნდა გამოვხატო ჩემი პოზიცია სოხუმის დაცემასთან დაკავშირებით არის მე შემიძლიათ რომ არის საქართველოს სტაბილური ქვეყანა გონია თქვენ? არა, არა. სერიოზულად? არა, არა. მე სერიოზულად ვთქვი. დესტაბილიზაციის მოწყობის მცდელობა? დესტაბილიზაცია არის აღნიშნა 18 წლის კატასტროფის. სტაბილურობა. არა, არა, გამეცი პასუხი, კაცო, რომ მეკითხები. სტაბილურობა. ბატონობას, ბატონობა მიტინგის მოწყობაა და სტაბილურობა. აბა რა. მე წაღან მოვისმინე. არა, ერთი წუთი, ერთი წუთი. ერთი წუთი, ერთი წუთი რა. მიტინგის მოწყობა აპრიორი არის დესტაბილიზაცია, ჩემო გარგო. არა. გამეცი პასუხი. არ გაქცე. უნდა გასცე. აი დავატოლებობა ერთი კითხვა. ბატონობა ერთი კითხვა და თქვენ განაცხადეთ რომ ეს არის ძალების მოსინჯვა და ხელისუფლებას უნდა დაანახოთ ამ აქციით თუ რამდენი ადამიანია მასზე გაბრაზებული. არა მარტო ხელისუფლებას, არამედ ჩვენ თანაც უნდა დავინახოთ ხო რამდენი ადამიანი არეპუება ამ საქმეს. მე სულ ცოტა აი ეს ადამიანები ვიცი უკვე რამდენი არეპუება ამ ვითარებას. სულ ცოტა. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც აზოს არ შეურიგდებიან იმას, რასაც ქვია სოხუმის და ცხინვალის დაკარგვა, რასაც ქვია სინგაპურის ჭიშკარში შეფიჭება. სადაც ადამიანებს, უბრალოდ ყოდავენ იმის გამო სინგაპურში. რო შეიძლება ნიჭიერი არ იყოს ეს ადამიანი. იცი თქვენ ამის შესახებ, სინგაპურში ეგეც წესი. სახელმწიფო ფულს უხდის ნაკლებ ინტელექტის მქონე ახალგაზრდებს სტერილიზაციისათვის რომ არ გამრავლონ. და ჩვენ ყავს პრეზიდენტი, რომელსაც ეს ქვეყანა მოეწონა, ეს სახელმწიფო სინგაპური და ახლა ეს დანერგა. მე მაესტრო ვარ. გასაგებია ხო? და კიდევ ერთ შეკითხვას დავსვამ, რომ ზია დიდებულმა განაცხადა, რომ უბა სანიკიტას მოწოდება არ გაუკეთებია სხვა პარტიებისთვის, მან მოწოდება გააკეთა რადიკალებისთვის, ეგრეთ წოდებული რევოლუციური პარტიებისთვის, რადგან თუ კი ჩვენ მიმართ ქონდა მოწოდება, ის ჩვენ თელზაფხულის სტომებზე ერთად ვიყავით და აუცილებლად გვეკითხა. არავინ წინასარ არ გაგვიფრთხილა. არავინ არ ვერ წარმო. ბატონობას, მას მოშტი ხორდა. კი, როგორ? ძალიან მაგარი შეკითხვა. მომლოს ვიყავი 1-5-6 წლის წინ. მე ვარ მოსკოვში. აიცი, ამაღა მიფრინა. მე ვარ მოსკოვში, ხაკუბი. მე ვარ მოსკოვში. როგორ მიგნებული? ძალიან მაგარი შეკითხვა. შენ ლენინგრადში ხარ ამ? ვლადივოსტოკში, ვლადივოსტოკში ხარ ამ? იმაში უფაში, უფაში. და უშალო ერთ. ესო. Ну, да, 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 да
Nu, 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 nu,